კეთაბნეშთან საწ ყითხოთ რა დამოს. მე საფხულში რაც წავიკითხე დიდი სიამოვნებით გაგიზიარებთ დღესაც და შემდეგ ორშაბათსაც. უბრალოდ მქონდა ცოტა ემოციური და რთული საფხული, რაღაც შემყოფი თიმებს არ მოვახვეცხადი ამაყურებელს თავს, უბრალოდ პირველ შემცხობრებაში. შე ბოდიში და ნესტანს ვერ წაეკითხა სულ. აბსოლუტურად გასამართლებელი მიზეზები აქვს. არა, კიდე ხელი ზაფხული ხო? არა, ვიცი რომ წაიკითხება. ხელი მიზეზით მქონდა, იმიტომ რომ პირველად შემცხობრებაში აღმოჩნდი ჯგუფური ბრძოლის ველზე, თქვენ უმასპინძლეთ ვაკის პარკის კინომოძრაობას და რაღაცნაირად კინოწარმოებაში, კინოსამყაროში არსებული პრობლემების წინააღმდეგ გავილაშქრეთ, ასე ხმამაღლა ჟღერს, მაგრამ ხანდახან არ გამოდის. და მე რაღაცნაირად ვერიდებოდი სულ რომ ჩემი გადაცემის ჩემ ეთერში რაღაცნაირად ის არ მიკერძოებული ის არ ყოფილიყო. ჩემ ხედავ, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ველი სათამაშო, ასე ვთქვათ და ძალიან გაბრაზებული ვარ ერთ ამბავზე და მინდა რომ ახლა ვთქვა ამის შესახებ. მოგეხსენებათ რომ სამი თვის მანძილზე ჩვენ ვიბრძვით, ვაგროვებთ ბევრი ინფორმაციას, ვიმუშავეთ ძალიან ბევრი კინომოძრაობას გულისხმობ, რომელიც და დამოუკიდებელი კინო წარმომადგენლებით არის შექმნილი, ასე ვთქვათ. და რაღაცნაირად ვერ ვახწევთ იმ ძალიან მნიშვნელოვან და ჩვენთვის საჭირო სტრატეგიულ მოლაპარაკებებს, რომელიც ძალიან გჭირდება. რამდენიმე დღის წინ ასეთი ინფორმაცია მოვისმინე, რომ კულტურის სამინისტრომ და ეროვნულმა კინოცენტრმა მემორანდუმი გააფორმეს სახელმწიფო უწყებებთან, შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო, მერია იყო და რას ემსახურებოდა ეს მემორანდუმი? ხელის შეწყობას ქართული კინოს განვითარებისთვის და დასახელებული იყო ასეთი მიზეზები, რომ თითქოს როდესაც კინო გადაღებისთვის გჭირდება ქუჩის გადაკეტვა, ამში რომ ხელი არ შეგეშალოს, იქ რაღაცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხშირად გჭირდება ხოლმე სხვადასხვა მიმართულებით. მე ვაცხადებ სრული პასუხისგებლობის, მე ვარ ადამიანი, რომელიც ჩემი მეგობრების 90% ამ სფეროს წარმოადგენს, მათ შორის ვარ მე, გადასაღებ მოედანზეც ყოფილვარ, სულ რომ კინოში არ მოვაწეობდე, ვართ ტელევიზიაში, რომ ხან რომელი ობიექტის გადაღება გჭირდება, ხან რომელის. ეს არის ის რგოლი, რომელსაც არასოდეს პრობლემა არ შეუქმნია არც ერთი გადამღები ჯგუფისთვის. ეხა შეიძლება ძალიან ხმამაღლა გამოდის და ერთი შემთხვევა და ორი ყოფილა, მაგრამ ეს იქნებოდა მაშინ მხოლოდ პროდიუსერის, დირექტორის თუ რეჟისორის ასისტენტის დაუდევრობის მიზეზი. პატრული ყველა მთავრობის დროს სიამოვნებით გეხმარება იმაში, რომ ქუჩა გადაკეთოს. სამემორანდუმო არაფერი არის. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მაგალითად ჩემი და, რომელიც არის კოსტიუმების მხატვარი და ჭირდება ხოლმე ხშირად ფორმები, ერთი წერილის განცხადების, ადეკვატურად დაწერილი განცხადების საფუძველზე აბსოლუტურად ადეკვატურად თანამშრომლობა ჯარი იქნება. ეს თუ რიგითი პოლიციელის ფორმა ზომების მიხედვით, ეს არ არის პრობლემა და ეს იყო რაც მე ვნახე ნამდვილი მასკარადი და თვალში ნაცრი შეყვა, იმიტომ რომ თქვენ თუ თვლით რომ ქართულ კინოში ეს პრობლემა არის, ძალიან ცდებით და ძალიან მოგიცდენიათ ამ ხელა უწყებები, ასე ვთქვათ, ჩვენ ვართ მოძრაობა, რომელიც სამი თვის მანძილზე ცხელზაფხულში მუშაობდით სხვადასხვა კინოფონდების სტრატეგიებზე და ძალიან გთხოვთ რომ გაითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ თქვენთან დიალოგი ჯერ არ დაგვიმთავრებია და ჯერ კიდევ ველოდებით თქვენგან ადეკვატურ პასუხებს მიმართ ამ შემთხვევაში ეროვნულ კინოცენტრს და მაპატიელაშა რომ არა მოდი მაშ ბარე ვიკითხავ რაღაცა იმ წინა კვირის მერე დღემდე ერთი კვირა რა არაფერი არ შეცვლილა ხო არაფერი არ შეცვლილა არა რამე დიალოგი კიდე შედგა არ შედგა არ შედგა ხო კაი მაშინ ცირი თავარი მე მგონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ სხვა დროს განსახედველი საკითხი ისიც არის ალბათ რომ უბრალოდ გარკვეულ ადამიანებს ესეც ალბათ ესეთი ყველაფერს საბჭოურ დროს ვაბრალებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი ეს გამოცდილება უნდა მოვიყვანოთ აქ, როგორც ნეგატიური გამოცდილება, ანუ გარკვეული ტიპის ავტორიტეტებს ცოტათი არ ესმით ხოლმე ხშირად კონკურსის თვითონ იდეა, რომ შეიძლება ადამიანმა წააგოს თქვათ იგივე სხვა თაობის წარმომადგენელთან ან დებიუტანტთან ან სხვადასხვა და ხშირად არის ხოლმე სიბრაზე, რომ თქვათ ადამიანებს ან ყველაზე ხშირად ამ ბრალდებას უყენებენ ჩვენ ჯგუფს, რომ თითქოს ჩვენ პატივს არ ვცემდეთ მართლაც ჩვენ გენიალურ რეჟისორებს, რომელთა უმრავლესობა მე პირადად საუკეთესო ათეული რო გამაკეთებინო ევროპული კინოსი, აუცილებლად იქნებიან ძმები შენგელაევიც, იოსელიანიც, მიშა კობახიძეც და ყველა რა თქმა უნდა საშა ხუაშულიც და რა ვიცი უამრავი ვიზეც დგას და საიდანაც ჩვენ შეგვიყვარდა კინო. ეს არის უამრავი. ეს არის თითინან გამოწეული აბსურდი, უბრალოდ ჩვენ. მაგრამ ზოგიერთს მათ შორის მოდი არ დავყოთ ახალთაობად და უпроსტაობად
საკმაოდ ბევრ ადამიანს ხშირად არესმის ხოლმე კონკურსის ხო მე წერ გავიგე მაგრამ მე ახლა ვერ მოვახვევ თავს მაყურებელს ჩემ პირად გამოცდილებას ეს სხვა დროს იყოს თუმცა მით უფრო რომ ეს პროცესი მიმდინარეობს რაღაცნაირად თავის გზა და ეტაპები აქვს ლაშა ხო თომას აღარ შეუძლია ამ თემებს აიტაცე ლაშა წიგნი ან ერთ მან მეორემ და დავიწყე მოდი რაღაც ნესტანმა ვილაპარაკა ნესტანმა მე გამოგზელოს და მე გამოგზელებს აუ